Christe Arzgache, Marita Tartga, Gilotsaut, Oelas, da, Chueni, Dreuandeli, Saubris, Temov, Picrop, Oelas, tu ești neirat actual. Ahalgazr, distuișați, da, zrdasrul, distuișați, da, Picrop, cu Mozart, distuișați, ki. E absolut zustat, ar nișne COVID pandemia. Rato, mimitom rom, Chuen vicit, rom coronavirus, șemdgom, mersierebis, da, cuitebis, sakitri, da, motum, suavetidga, magram, sasiharul, ambaviarisis rom, aiam virus, șemdgom, ratkma unda, tanda, taneta, obriva, ce s-a zlebelie, uco, mersierebis, da, bruneba, modita se odcuat, ardgena, da, gaum, jobeseba. Ara saharbielu informația, isaris rom, holod, ratkma unda, virusul, etiologia, argana, gevșuens, maxov, robasara, da, concentrații, da, ah, misun, ar sa-ți tundați. Ar se bot zalian bevris, hua factorii, romeliți, aseve, sakma, od gamana, durebel, gavlena, sahtens, ciuens, mersierebaze. Ase gansaget, uco, asetit erminițari, se ții, tai, ce ulebre, modite, argamum, ce sramet, ciprulii, da, mochi de buleba. Uite, ciprul îi dăm o idee bună, mai exerbez mukmeda. Ase, dar gadgetul e harat, gadgetul e gulis, dar atual s-a zresit. Ai da mie, sucu, homagar și irdeba, da ima xoro, sragața, didi moțulobis informația, rato, mi-am dobrom. Piru e live sa kit hirat, skira me gua interesers, mhisi e ratteba, mi-am artua sat. Da, Google-ot. Ai Nicolas, da, ce mă zbir pasă. Naturalizmi, bloc-note, pasta, calamă, cuțele. Zueli hai discații. Soreba unde e cos Nicolas, ratkma unde e. Soreba guac. Soreba guac Nicolas, imitam rom, ciprul, da mă chide buleva, este erminiu, cu asta acum od gama. Azarma seps. Ratkma unde azarma seps, da modi ta hlase, ti ne-am tucat. Ai, tito u chuengans. Albat ca ți le-vei tu provocate sa taxo, se greț de buli sahlis, binis numeri roi, o da ușa, telefonici numeri, era. Da, da ușa. Tu provocate să taxozi, rătzi cu adre, an da ușor, nu mi s-a bășuat să fie tundas, dar rude să-ți cîrdeba. Romelii mei odată își trebuie, romelii zâclăcan și ițuala tundas. Telefonist numeri, rătcma unde îi prisierat mi mărta uraz, îi give telefon. Telefon și cai credă, unde da ușor tragat să aghidge n-am tot să adresit. Arts meti arts naclebi, Birmingham își este tu universitate, ce a tarda culeva. Romel și smonatele obasi grebda, exi atasi piri. Scuza scuza cu ei din sigi. Care tia nebuli să me poți Prangeti, Germania, Italia, da, asta e șemdec. Deci, gamokit hulta, nahevar zemeti, saciro informații, smosadzie blat, pirveli vem stelo baze, mimartaus internet. Da, artskit stilops pirobitatrom, aridginus es informația, da, ușat, ca ih senos, da, ușat, da, zabos, mersiere, bam, tol să zvisi. Tara, ai și credet, da, samot procent, ai am monațile taga, nexuia ta si piridgan, samot procent, ah, sau da, is telefonis, numeri, romelic mas conda, atit Lisa Sachs. Საკუთარი შვილის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. Კეთი, აუზას გამოვიყენებ და მაყურებელს ვთხოვთ, სიტყვა ერთია და დაჯერება მეორე და ფაქტი. Აი ნიკოლოზის ბლოკნოტი ასეთი. Ეგ ლოხებელობის გამოცდაათ, ან არა ბევრი რომ დაეწიოს. ხვალის ჩინი, აი ამიტომ ბედნიერებაა, იცი როცა შეგიძლია რომ დილით რაღაცასო ჩამოწერ, მერე ერთი ხაზი გადაუსვა, რომ გაკეთე. ხო, ეს ხაზები გადასმულია, რაც გააკეთა ნახეთ მეგობრებო, ღიად წარმოვიდგინე. Iarii roți să sasic etot dam tard. Iar roți să... Alexandre Macedoneli, ăla tavis cearisca-ți mimartav de sahele. Dar bă, vero, gone bise vargi și arsebops. Arsebops ase tira me. Dar ți-mi ne bulevă rom arsebops. Tumța vidre gone bise vargi și se gada valt. Ide vert hăl, sigi, termini erti romel sahalia de dam cuitor. Dar ești ciprului amnezia. Achla, ide erti ram. Rato v-am rugurteba cioni gone bise gazarmaceba. Este comodav. Culeure, vici, trebuie să am o bendro. Mesc holo, telefonii, da, maxoure, bisunari, da, doneze, chiar icneba, da, uștate, problema, rațu proșor sau alt. Arame, ce s-a zis, arată, pira din mogone, bebis, erdgoari, ce tip, era din mogone, bebiski, da, vici, treba smieț, zrota, manzil, da, rat, omicit, aia se greț o debuli gadgete, vici, ce se telefoni, hogani, hile, bau, cu rogos, ce nis, heulis, nazli. Da, ce tu ale troi, hvela, ishuat, rațari, gardă telefonii, să ies computer, icneba, planșete, da, se șemdec. Izgani, hile, bau, cu rogos, ce nis, Avis tu inis da mersierebis erdgoari gagrzeleba. Nebismieri ist shentvis kargad damsamaxsovrebeli an emotsian gantsda romelits asakhulia. An fotoze, an da ushot ragats erdgoari videoa
გადაღებული. Იმას ხომ ისევ ამ გაჯეტში ვინახავთ. Შესაბამისად, რა ხდება? Ესე გიმის აღქმა რომ რა იყო, გაიხსენო. Ამისი აუცილებლობა არ არის, იმიტომ რომ ხისიერად იცი მიმართავ გახსნი ჩახედავ და უშო თითქოს ხდება ერთგვარი რაღაცა. Და ზოგჯერ არის კიდე რომ უიმე ამასთან ფოტო რომ ქონდა გადაღებული არც კი მახსოვდა რა თქმა უნდა. Და ქეთი ჩემახლობელს დაემართა ასეთი რამ ტელეფონი დატოვა ხელოსანთან. Gamovida da gznobs uaravin araris. Ai aravin araris, araferi aritsis, satsavides aritsis da saatits aritsis. Da moerida vigatsa gaechrebneba saati ekitkha ro kho damtsinebso ro rogur sheileba dges telefonshi saati ar gkondes. Ai zarmovidgeni. Modit ekh am sakitkhze rom ganvagzot saubari da e sauari ganvagzot uqe chven stumartan ertat romelsats uqe movitsvet et stumrat chventan studiashi es aris neurologi Ketevan Ubulava da modit kalbaton Ketevans kitkhot tu ra vknat როგორ ვქნათ, როგორ გავიუმჯობესოთ და უშოთ იგივე ჩვენი მეხსიერება და რა გზებს მივმართოთ. გამარჯობა ქალბატონო ქეთი. გამარჯობა, მოგესალმებით. ვფიქრობ დღეს ფრიად საინტერესო საკითხთან დაკავშირებით ვარ შეკრებილები, არა? აი ის რომ ყოველას თითქოს ყველაფერი ავიწყდება. ასეა ეს მართლა თუ აი რა კომენტარს გააკეთებთ და უშოთ ამასთან დაკავშირებით. შემილია მოგიყვეთ ჩემი დაკვირვების შესახებ. Ბოლო წლების მანძილზე ექიმთან ვიზიტზე მოდის ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც არ შეიძლება ჰქონდეს დემენცია, მათ ვამშვიდებ, რომ ეს არ არის დემენცია, მაგრამ ძირითადი ჩივილი არის მეხსიერების დეფიციტი, რომ მათ ავიწყდებათ ძალიან ბევრი რამ. პრაქტიკულად ეს არის ჩვენი ყოფაცხოვრების წესიდან გამომდინარე. Ai ra მოთხოვნას უყენებთ საკუთარ თავს, რა რაოდენობით ინფორმაცია უნდა დავიტიოთ და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ინფორმაცია. ახლა მე შევხედე რომ გვაქვს ჩანაწერები, ბლოკნოტები, რომ ის უნდა გავაკეთო ეს არ უნდა, მაგრამ რეალურად აი მოთხოვნა საკუთარ თავზე სამსახურებრივი, რომ აი ძალიან დიდია ეს ინფორმაცია, ძალიან ხშირად არ არის ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის. სოციალური ქსელებიც კიდევ ემატება ამას და დღეში რა საკუთარ ინფორმაციას შემოგვიწევს, რა ხრივავს მე ამ ინფორმაციას, რომელიც რეალურად არ არის შენთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. Როცა ცხრილავს რაღაც მნიშვნელოვანი ცხო არ გაყვება ხოლმე. ხანდახან შეიძლება გაყვეს, მაგრამ უცხრა. არ შეიძლება ვთქვა, ეს ძალიან ხშირად არის ადამიანთა შფოთვა. შფოთვა იმაზე, რომ არ დამავიწყდეს, გავაკეთო, მოვასწრო, ეს არის არანორმირებული სამუშაო დღე. ეს არის არასრულფასოვანი ძილი, რომელიც თანამედროვე ადამიანებს აქვთ. დასვენება, რომელიც არ არსებობს, ძალიან ხშირად ახალგაზრდას უსვამ კითხვას, აი როდის იყავი შვებულებაში უკან. აი მე ერთი ჩვევა და არ აქვს პასუხი. ხო, პასუხი არ აქვს. ყოველ დილით, როდესაც სახლიდან გამოვდივარ, ქეთი, აი ამას ვაკეთებ. ეხა რას ნიშნავს? ამით ვამოწყებ მობილურს, საფულეს, საათს, გასაღებს. აი ამ 4 მოძრაობით მე ვხდები, რომ ეს 4 რაღაცა რაც არ არსებობს. რაც აუცილებლად არსებობდა გენიალურად, რომ გავდივარო, რომ იქონა გავიარო და ვამოქმერთო, არ დამავიწყდეს, არ დამავიწყდეს, არ დამავიწყდეს, არ დამავიწყდეს, არ დამავიწყდეს და რა არ უნდა დამავიწყდეს? რა არ უნდა? თუ შეიძლება ეს გონება ვავარჩიშოთ. ამით. იმიტომ რომ მარტო ამაზე რო არ ვიყოთ დამოკიდებული და რო არ ვიგზნოთ რომ აი ამ გაჯეტის გარეშე არარაობა ვართ. აი რა შეიძლება? ეს რა არის? გონების ვარჯიში არის სწავლა. ამას ვერ გავექცევით ვერსად. როცა აი თქვა კროსვორდ ძალიან ხშირად იციან რომ მოდით შევავსოთ იმ კროსვორდებში ძალიან კარგად ვიცით რომ ის ერთი და იგივე სიტყვები მეორდება მე და საბოლოო ჯამში ის კროსვორდის აღარ არის რაღაცის შემეცნება და სწავლა. აი ყოველთვის რაღაცის სწავლა არის ის რაც გარკვეულწილად რაღაც ახლის სწავლა ქონდა ანვითარებს ხო გონიერი კითხვა ხო ის ანვითარებს გარკვეულ კავშირებს ან ნეირონებს შორის და ის ეს არის მხოლოდ პრევენცია. აი რაღაცის ახლის სწავლა და შემეცნება. ენა, ინსტრუმენტი. თუნდაც ენა და თუნდაც მარტივად ლაპარაკობთ სოციალიზაციის დროს ადამიანები ურთიერთობისგან ბევრ რაღაცას სწავლობთ. და ესეც ასე ხდება. თქვენ ახსენეთ აი პანდემია COVID-ის ძალიან იმატა პაციენტების, აი გართულებული უკვე დემენცია დაჩქარდა იმ პაციენტებში, ვისაც ის ჰქონდათ, იმიტომ რომ ჩაიკეტნენ. Da, არისო აი ეს ახალი ინფორმაციის შემოსვლა. Ანუ ეს არის ყოველდღიური ტრენინგი, ხო? რაღაცა.
rasa pirveli es ari adamianis ai savla da shemetsneba romelshits is unda iqos chabnul ai savarjisho ro ari ro unda tkva sakhelebis erti meore mesame ro unda imakhso ro da ro matulobs da matulobs tsreze ro da dian da niftebs ro es ari idealuri amis mara su es ro ivarjisho Televizorul mecanicuri, rasat mecanicuri, rasat unde e cos gazre, savlis procesi, cigni schitvați, garpa uțila, dar e savla, hoer tuebi, în procesi. Nu e savla. Lisatana dora o denobit mire barom tavistuini, na deniandes, dara marto tavistuini, da mesame. Story cu e barato, mimitom rom, ce învici trom arsebos uamravi producti, romelicaris da ursuli im antioxidante vid, rați s-o de mișne o anie, mișne s-o a escuela perit sudi rațaris, tavisupali, radicale bis, mamne zemokmedeba, moșordes, aram stu marto, ce învici, ce învici guls, ce învici trianat metabolism, da niftiere batatua. Samito mesaris, eseti, jaciu e bizgan, șemdgari, erti, რთული კონგლომერატი და მაინც ცხოვრების ჯანსაღწევს თუნდაც იმ საკითხების პრევენციისთვის რაც არის კონცენტრაციის მეხსიერების გაუარესება, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ რომ ბადალი არა აქვს. Საერთოდ როცა პაციენტი მოდის დემენცია არის ძალიან საპასუხისმგებლო დიაგნოზი. Შენ მას ძალიან რთულ რაღაცას ეუბნები, რომელიც არასოდეს არ განიკურნება. Ამიტომ ამ დიაგნოზამდე სანამ მიხვალ ყველა ფაქტორი ფასდება. Ეს ყველაფერი დემენცია რა ზაჩვენებარა ყოველთვის დავიწყებები. Არა, მაგრამ არა, რასაკვირველია, ამიტომ ფასდება ყველა ფაქტორი, რომ რა შეიძლება იდგეს ამის უკან. ახალგაზრდებში ძირითადად ეს არის რაც უკვე ვთქვი. ეს არის შფოთი, ცხოვრების არასწორი რეჟიმი. გონება გაფანტა. Რა თქმა უნდა, არსებობს კიდე გარკვეული ობიექტური ფაქტორები, აი ყვებაზე რა ხან იყო. Ai როგორც რუტინა, ასე ვამოწმევთ ვიტამინ B12-ის დეფიციტს, რომელიც ხელს უწყობს ძალიან ამას. Მაგალითად, ფარისებრი ჯირკვლის დისფუნქცია, გონია რომ ეხსიერების პრობლემაა და არის გიპოთირეოზი. Ანუ ფუნქციის უკმარობა, ნაკლებობა ფუნქციის ფარისებრი ჯირკვლის. Მაგალითად, ძალიან ხშირად თითქმის ყოველთვის უნდა გააკეთო დეპრესიის სკრინინგი. Შეიძლება ეს არის დეპრესია და ამ დროს ითარგმნება როგორც მაგრამ ერთი არის კიდე ყოველთვის იმედი მომცავი მათ შორის ჩემთვისაც რომელიც ასევე ვუჩივი მუდმივად რაღაცების დავიწყებას როცა უჩივი აქ საშიშროება არის ნაკლები უკვე კარგია უკვე ამჩნევა დემენციის დაავადებულ პაციენტს როცა ნამდვილად ბოლოს მიდიხარ დემენციის დიაგნოზამდე პატრონი უჩივის ანუ მას მოყვება პატრონი რომელიც ხო რომელიც უჩივის მის მდგომარეობას და თვითონ თუ ჩევი ადამიანებს როგორც ჯერჯერობით ვთქვათ მე ვარ რომ ვიცი რომ ჯერ დიდი პრობლემა არ შეხებია მაგრამ გავიწყდება რაღაცეები აქ შველის ჩვენი სწორი ცხოვრება სწორი წესი გონების ვარჯიში და ასე შემდეგ იქ სადაც რეალურად არის დაავადება მაგალითად ვითარდება ალცგეიმერის დემენციის დასაწყისია ხო ეს ვარჯიში გარკვეულწილად შეიძლება ასუსტებს პროგრესირებას მაგრამ დაავადებას თავიდან რეალურად ვერ იცილებს ამაში და კითხოთ აი როდის უნდა გაარჩიოს თქვა ადამიან მე თქვენ აღნიშნეთ რომ თუ ჩივის უკვე კარგიაო მაგრამ აი ეს უბრალოდ პოზა დღეს 21 საუკუნის ადამიანის რო აი ყველაფერი მავიწყდება თუ მართლა პრობლემაა და ეს უნდა წყდება ნამდვილად, მაგრამ სწორედ ექიმი არსებობს ამის მიაკითხო ექიმს. Თუ წუხდები უკვე, ხაკ არ არსებობს ფორმულა. Თუ შენ ხარ ამით შეწუხებული, მიდიხარ ექიმთან. ექიმი იკვლევს კომპლექსურად, ფსიქოემოციური მდგომარეობიდან დაწყებული ობიექტური შენი მონაცემებით და მერე ასევე ხდება ტესტირება, აი ამ სოფლიოში მიღებული მეხსიერების ტესტებით, რომელიც რაღაცას გვიჩვენებს.
arsebos eseti mtsnebats magalitad subuki kognituri disfunkcia es ari gardamavali ჯამრთელ ადამიანს და დემენციით დაავადებულ ადამიანს შორის. Gadava tu ara iz demenciaši, ჩვენ არავინ არ ვიცით. Მაგრამ ასეთი მცნებაც არსებობს და სამწუხარო არის ის, რომ თუ რეალურად დაავადება მოსალოდნელია, პრევენცია, აი ვიცი აქვს უბუქი კოგნიტური დისფუნქცია და მედიკამენტი რომ ივცე და გავაკეთო პრევენცია მის ტრანსფორმირებაში, ესეთი მედიკამენტი არ არის. Ეხლა გავიაზრე, აი ადამიანი არის მხოლოდ და მხოლოდ მეხსიერება. Აი ადამიანი, იმიტომ არის ადამიანი, რომ მას ეს უნიკალური მეხსიერება აქვს, ეს ძალიან აუცილებელია. Აი რა შესავალიც ჰქონდათ ციფრულ ამნეზიასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანი თავის მეხსიერებით ახლა ამ ახალი ცივილიზაციის გამო ესეთ პრობლემებშია. Აი ამას თქვენ ეთანხმებით, ანუ შეგვიძლია რომ გაჯეთოს ეს დაუკავშირო. Მოკლე მეხსიერება რაც იყო ნახსენებიცით, აი ეს არ არის მარტო, ეს არის რეალურად ჩემი მიზანი არის, შინაგანად არის ეს მიზანი, რომ ხან მოკლე დროის მანძილზე მქონდეს რაღაცა დამახსოვრებული. Მაგრამ ამისი თქვა კონსოლიდაცია და ღრმა მეხსიერებაში რომ დავტოვო და მე გავიხსენო, მოტივაციაც უნდა მქონდეს. Აი ემოციაც უნდა მივაყოლო. ახლა ძალიან ნაკლებად არის ემოცია ამ გაჯეთთან დაკავშირებული, ხო? Ანუ ამას ამყარებს შენი ყველანაირი ტაქტიკული მგრძნობელობა ამყარებს. Აი შევეხე იმ დროს ამას, სუნი მოვიდა ჩემამდე, თვალით დავინახე და ერთვება ძალიან ბევრი ნეირონი ამაში, ტვინის სხვადასხვა ადგილას, რომელიც მე ამ ინფორმაციის კონსოლიდაციას და დამარაგებას სადღაც ახდენს, რომ მე გავიხსენო. Მაგრამ მიზანი ხანდახან მოკლე მეხსიერებაც არის. Აი რაღაცა მინდა ხან მოკლე. Მას არ ჭირდება ამდენი რესურსი, რომ დავიმახსოვროთ. Ხო, იმიტომ რომ აი ეხა ინფორმაციის სიმრავლეც არის ეგ იმ ალბათ, იმიტომ რომ ხა ჩვენი წინაპრები რომელსაც არ ქონდათ ინფორმაციის სიუხვე, ვეფხის ტყავსანს იმახსოვრებდნენ თავიდან ბოლომდე. ხა ჩვენ ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიცით. Აი ეს მინდა ვიკითხო. Ინფორმაციას და მეხსიერებას რესურსი თუ გააჩნია. Არის ესეთი მოარული აზრი ხალხში, რომ აი მაგალითად პედაგოგები, ექიმები, რომლებიც ექიმები არა, უფრო ლექტორები, რომლებიც ხობენ, იწიურება და მერე უკვე ეწყებათ ეს ალცგეიმერი. Არა. Არა, არანაირი კავშირი ამოწურვასთან არ არის. ამოუწურავია ტვინის შესაძლებლობები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ძალიან მცირე რაოდენობა. Ჩვენ არ ვაყალიბებთ ჩვენი ცხოვრების მანძილზე იმ ფართო ნეირონულ კავშირებს, რომელიც შეიძლება ტვინმა შექმნას. Ამას უნდა გავარჯიშება, სულ მუდამ უნდა. მაგრამ დაავადება არის დაავადება. Იმას სულ სხვა პათოფიზიოლოგიური მექანიზმები აქვს, როდესაც ის ვითარდება. Ისე პროფესიული ხაზი აქვს ამ დაავადებას, აი ყველაზე მეტად თქვა რაღაც პროფესიის ხალხს ემართება. Არა, ვერ გაიგე. Იმე პროცენტული მაჩვენებელი შეიძლება. Იცით რა, ქალებს აი მაგალითად დემენცია ვიცით რო არის კრებითი სიტყვა. უბრალოდ პოპულარული გახდა ალცგეიმერის დაავადება, იმიტომ რომ მეტად ცნობილია და მეტად ხშირია, თორე ისე მრავალი ტიპის დემენცია არსებობს და ქალებში არის მეტი. დაახლოებით აი ქალებში მეტი, მაგრამ ეს იხსნება. იცით რა, კეთილსაიმედო არც ეს ინფორმაცია არ არის, აი რომ განსაზღვროთ თავისი ცხოვრების მანძილზე ხუთ ქალიდან ერთს შეიძლება განუვითარდეს ალცგეიმერის დაავადება და 10 კაციდან ერთს. მაგრამ სიცოცხლის ხანგრძლივობაზეც არის დამოკიდებული. აქ კაცები მალე იხოცებიან. ნაკლებად ხანგრძლივი არის კაცებში, სიცოცხლის ხანგრძლივობა ნაკლებია და რეკომენდაციებში წერია ასევე ძილის საკითხი, რაც როგორც წესი ყოველთვის მნიშვნელოვანია და ყველა დაავადების დროს ამას გვახსენებენ, მაგრამ ამ შემთხვევაშიც არის ხო ალბათ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ რაღაც საათების განმავლობაში დაასვენო ეს. ისევ და ისევ ვამბობ, ეს ყველაფერი არის მნიშვნელოვანი მეხსიერების იმ დეფიციტისთვის, რომელიც მოსახლეობას აქვს, რომელიც არ არის ავამტყოფობა. Იქ სადაც არის ავამტყოფობა, ამ იქაც მნიშვნელოვანია ძილი, მაგრამ აი დიდ გავლენას ვერ მოახდენთ. Ასე რომ მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ დღეს ამასთან დაკავშირებით. ალბათ დამეთანხმებით, რომ ჩვენი მოწოდება რომ დავიძინოთ დღეს და გავიღვიძოთ ხვალ ამ მიმართებითაც ძალიან აქტუალურია. პროფილაქტიკური გამოკვლევების ჩატარებას მე ვფიქრობ, რომ წინ არაფერი არ უდგას, ექიმთან დროულ ვიზიტსაც წინ არაფერი არ უდგას და მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენი თავის ტვინის კეთილდღეობას და ჯანმრთელობას საფრთხე არ დაემუქრება, თუ ყველა ის რეკომენდაცია იქნება გათვალისწინებული, რაზეც დღეს ჩვენმა მომხიბლელმა გუმარმა ისაუბრა. დიდი მადლობა. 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 დიდი მადლობა.